ხო, მეგობრებო, გამარჯობა. და მე გოგებია ერთ დღეში ეს ვიდეო. ხო, ისევ ამ თამაშში ვარ. ერთი დღეა ვიდეო არ გავა. ერთი წამი მეგობრებო, ძალიან. Roblox-ი ბოლო ხანებია სულ Roblox-ი. შეიძლება მომიგონ. მე იცით ორს ვაგებ. რომელიც უნდა ავიღო, ეგ გყავთ გუნდში. კაი რა. ნუ წიციანი. ო, კიდევ კაი გადასვლა იყო. კიდევ კაი წეღან არ გავთიშე რა ეს. აი კაი სონზე შანს. სონი სონი. სონი. ეს ძალიან რთულია. აბა რა, მიდი, აბა რა ბიჭო ბიჭო ძმა. ბაპ ეს ბიჭო. რა სასაცილო ბიჭო, ბიჭო. უფრო კარგად რომ გამეხსნა რა. დებილები ვიყავ რა გუნდში. ბოლო ბოდიში. გაძალყო. ეს ძალიან რთული თამაშია. აუ კაი რა. 1-0 იყო, შენ სწორი იყავი. რა. 0-0 რო იყო და 1-0 რო. ჩემთან არც ერთი ახლა. იმენა ვერ რეალ მადრიდს ვეგიბრე. მე აი აუ პენალტია, კაი რა ეხლა. მეგრე ეხლა ვეტყვი, თუ არა იღებ გაკრიბი და თუ არა იმის ნახოთ. გამოვაცადე. ხო. უნდა გაკრიბე. კაი რა 3-1. კაი, აი შემდეგ ერთი პატარა შანსით მაქვს. მე მომიგებენ ნელა. ძალიან რთულია. კიდე უნდა გავუტანო ორი გოლი, კაი რა. ერთი ძლის მე ორი უნდა გავუტანო მეც. 0-2-ია. 0-2. ჩემია? აუ არა. რა აბა რა რამე ხარ. აა, ჩემი ყველა წინ რა. კაკა, კაი რო ძმო. ეხლა ის როგორ არაა ჯარიმა? ჯარიმა ჩემზე, აუ ჩემზე. კაი რა. ჩემზე ერთხელ მაინც იყო ჯარიმა, რომ გადავიღო და გაჩვენო როგორ ვიტან ჯარიმიდან. ხო. მე ეს ძალიან რთული თამაშია მეგობრებო. გაძაბული. დრო ბევრი მქონდა და ამ ბევრ დროს აი რა იმენა ვერ აუ ვალვერდემ გამიტანა ძმა, აი ვალვერდე რეალ მადრიდმა გამამაგრა. რეალი რეალი მაგარია. აი რა ანუ რეალი მაგარია. ეს ეხლა იყო ანუ ეს არავის არ ეთამაშა. არც მე. არც არა ადამიანს არ ეთამაშა. ეს რობოტია. ძლივს გოლი მაინც გაუტანე. რა მის იცი რა გოლი გავიტანე? გოლი მაინც გაუტანებ რა. ეს გოლი მაინც გოლი მაინც გაუტანე. აბა რა! ნახე ძმა ბოლო წუთზე რა გოლი. გიო, გიო, ყურე, ბოლო წამზე. თან რა ძლივია. არ გამოიჩინა კარგად, მაგრამ არ შევს. სამი წუთია ვიღებ, ძალიან ცოტაა სამი წუთი. რა ნელა ოთხი რა. მე ერთი ოთხი წუთი. ოთხი წუთი? ხო. ოთხი წუთის რა როგორ ვიღებ? მეგობრებო, რამეს გამიტანა. ერთი წუთი, აი მოდი აქ. კაი, უნდა მომიგო რამე. სამი და ბელი ჩემთანაა. და მე სონი. აი და ჩემთან სონია. მე სონი მჭირდება და ბელინგჰემი ერთად. აუ 107-იანი რონალდინიო, ნახოთ კაკა მყავს 106-იანი და არ ვიცი ზუსტად შედარება. აუ რა შანსი მქონდა. მე მგონა უკან ზე პასი. აა ეს დაბალია და კარგად თამაშობს. აი ამის გამო ამიტანა. კაი, ერთი გოლი უკვე შევიდი. აა მამათა ეგრევე იმა რო დაიჭირა ბურთი, ეგრევე მოვატყო ასისტი გავკეთე და სულ შეგდებული მქონდა უკვე კარში. ვალვერდე უნდა დავფარო. შემთხვევა 2-2 მაინც იყოს. ვინც გადავრჩით, კიდევ კარგად თამაშობ. ნეტა გოლი ყოფილიყო რა, ახლა რეალ მადრიდი გაბრაზდა. აი ნახე რა ცოტაც ცოტაც და აუ ძელი არა. ხო. აუ რა კაი პასი, რა კარგ პასებს ვაკეთებ. აუ ქრისტიანო რონალდო დაარტყა. დაარტყა. ხო. ძალიან დარტყა, ხო. დავარტყე, უბრალოდ დაბლოკეს და ნელა წავიდა. აუ კაი რა. რეალ მადრიდი რა კარგად ათამაშებს. ეს რა კარგი გუნდია εμენა მაფინტავებს. ო ძელი სად გადავრჩი? ანდრია რეალი ვს რეალი შენ. აუ კაი როდრიგო. დამთავრდა და წავაგე პირველი წაგება. აი მე უკვე წავაგე. აი ახლა ოთხი წაგება რა. ოთხ წაგებაზე 50 თამაშობ. მართლა? ხო, იმიტომ რომ ძალიან რთულია. აუ კაი და აი მე. ანუ მარტო ვერ დავინახე. გოლი გამოხდა, ესე იფხანე და ბა. აბა რა საკეთე? არაფერს. ესე რა. მეგობრებო, ხმარ შემიჩნევთ. არც ესაც. ხო. არც ესაც. არც ერთსაც. ხო. იმენა ეს ასიანები არიან და შემიოთ. ხო? ვერ ვუგებ იმენა რა. ძალიან მაგრები არიან. მოდი შენ. მოდი. აი ეს მაგრამ ეს მას შემიჩნევ. ხო. მოდი გამო. მეგობრებო, მესამე სერია გამოვა. ძალიან მალე და დროზე გადის. ხო, იმიტომ რაღაცა ცუდი ხდება. არაფერი ცუდი არ კაი, მან გატყუეთ. კარგად.